მოგესალმებით ყველას. მე ეხლა თელ საქართველოში დავდივარ, არა იმიტომ რომ რაღაც მიტინგები ჩაგიტაროთ და რაღაცა იქით მოგიყვეთ და იქით მოგიწოდოთ პირიქით. მინდა რომ თქვენგან ავიღო სიბრძნე, მინდა რომ თქვენი პრეტენზიები მოვისმინო, თქვენი პრობლემებს მოვისმინო. ჩვენ ბევრი წელი ვიმუშავეთ ჩემმა მთავრობამ. ვიცით, მთავრობა საქართველოში შეიცვალა, მაგრამ შემდეგი პრეზიდენტის ვადამდე ჯერ კიდევ მე ვარ პრეზიდენტი, შემდეგი 9 თვე. ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველი დღე ამ 9 თვის უნდა გამოვიყენო იმისათვის, რომ ვიყო არა სასახლეში, არამედ თქვენთან ერთად. თქვენ მოგისმინოთ, თქვენი პრობლემები მივიტანო უკვე ახალ მთავრობამდე, თქვენ პრობლემებზე ერთად ვიმუშაოთ და თქვენად გაღელვებთ ეს საკითხები, ბევრად უფრო რაღაც ვარიანტში მე უფრო თავისუფალი ვარ, რომ უფრო ხელგახსნილად და უფრო ხმამაღლად დავსვა. და თათვალეთ, რომ გარდა ყველაფრისა მე ვიყავი პრეზიდენტი, რომელიც წარმოადგენდა მთავრობას, წარმოადგენდა რა თქმა უნდა სახელმწიფოს საერთაშორისო არენაზე და თქვა სხვაგან. დღეს ჩემი მთავარი ამოცანა, როგორც ვცდილობდი წინა წლებში, მაგრამ ახლა ერთადერთი და მთავარი ექსკლუზიური ამოცანა არის, რა თქმა უნდა, წარმოგადგენდეთ თქვენ. ამიტომ მე აქ მოვედი, რომ თქვენ მოგისმინოთ, თქვენ სოფლის პრობლემებზე, თქვენ იმაზე, რაც თქვენ გაღელვებთ, რა თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანია. თქვენ მითხარით ამ ზოგ. ნუ პრეზიდენტო, პირველ რიგში მინდა მადლობა მოგახსენოთ, რომ შეწუხდით და მობრძანდით. მე პედაგოგი ვარ, მე თქვენ სხვა დროსაც თქვენთან შეხვედრაზე სხვა დროსაც ყოფილი ვარ, მაგრამ ასე ახლოს არ მქონია ბედნიერება და ასე ახლოს ნამდვილად არ მინახი ხართ. ამისთვის კიდევ ერთჯერ მადლობას გიხდით და ეხლა მინდა ერთი რამ გთხოვოთ. სოფელში გვაქვს ჩვენ ერთი ეკლესია. წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის ეკლესია, აქვე არის ახლოს, რომელსაც გაჩენილი აქვს ბზარები და ეს ამ ბზარებს თუ ახლა არ უშველეთ, არა ძალიან დიდი ხნია. ხო. ჩვენი შესაძლებლობით დიახ, ჩვენი შესაძლებლობით რაღაცეებს კი ვაკეთებთ, მაგრამ გვჭირდება დახმარება და იქნებ აი ამაში ძალიან მთელი სოფელი კმაყოფილი დავრჩებით. მადლობთ რომ მითხარით, აუცილებლად მივხედავ. მადლობთ. კაჭრეთის საჯარო სკოლის პედაგოგი ნინო ფროდიაშვილი. პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან ვღელავ, ძალიან განვიცდი, იმედია მაპატიებთ. შეიძლება სადმე შეცდომა დაუშვა, უშეცდომოთ ადამიანი არ არსებობს და მე მგონი გაითვალისწინებთ ჩემ რჩევას თქვენც და ახალი მთავრობის წარმომადგენლებით. სოფელმა ნდობა გამომიცხადა და ითხოვენ სოფლის მოსახლეობას სოფლის რწმუნებულად ვიყო მე. მე ვიბრძვი უსამართლობის წინააღმდეგ. ისიც ძალიან კარგად ვიცი, რომ 100%-იანი სამართალი არ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როდესაც სამართალი სჭარბობს უსამართლობას, ყოველთვის ყველა კმაყოფილია. ამიტომ მინდა რომ ეს საკითხი სამართლიანად გადაწყდეს, რომ რადგან ნდობა გამომიცხადა მე სოფლის მოსახლეობამ, აი ეს ხალხის ხმა ისმინოს ყველამ, ვისაც ევალება ეს ამ საკითხის გადაწყვეტა სამართლიანად. მე არ ვებძვი პიროვნებებს, არ ვებძვი არავის. მე ისეთი ადამიანი ვარ, რომ ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლებთან ძალიან კარგად ვიმუშავებ, ყველა პარტიის წარმომადგენლებთან ძალიან კარგად ვიმუშავებ და ის პრობლემები, რაც ჩემს სოფელს აწუხებს, მინდა რომ სამართლიანად მაინც გადაწყდეს ჩემს სოფელში. იმედი მაქვს, რომ რა ვიცი, ალბათ მართლაც სამართლიანობა გაიმარჯვებს და ყოველთვის სიკეთე იმარჯვებს ბოროტებაზე. ამაში დარწმუნებული ვარ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სოფლის წმუნებულის თემა საერთოდ უნდა იყოს პოლიტიკასთან კავშირში. პოლიტიკა თუ არის აქ რამე, ეს არის ხალხის ადგილობრივი პრობლემა. რა შუაში აქ რომელი პარტია პარტიული პოლიტიკა სოფლის დონეზე, მე ვფიქრობ, არის უბრალოდ არასწორი რამე, რაც საერთოდ რაც შეიძლება ვინმე შემოგთავაზოთ, იმიტომ რომ ყოველდღიური პრობლემები აქ არის საყოფა ცხოვრება, აქ არის პატარა გზის პრობლემა, იქ ეკლესიის პრობლემა, იქ სასაფლაოს პრობლემა, სკოლის პრობლემა, სადაც სკოლის პრობლემა, წყლის პრობლემა, უამრავი სხვა სოფლის ბიუჯეტი და სოფლის პროგრამების პრობლემა, იცით თქვენ ჩვენ დიდი სოფლის პროგრამები გავაკეთეთ. ეს ყველაფერი
ყველა პარტიაზე უკეთესად, ყველა მთავრობაზე უკეთესად, ყველა პრეზიდენტზე, პრემიერზე, გუბერნატორზე, გამგებელზე უკეთესად იცის სოფლის ხალხმა. ამიტომ ეხლა ჩვენ შეგვაქვს კანონპროექტი პარლამენტში, რომ ყველა მერი გამგებელი და სოფლის წმუნებული იყოს არჩეული და ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირდაპირ ხალხმა არჩევს, რა საჭიროა ვიღაცის დანიშვნა და დანიშნვა განთავისუფლება. ხალხი არჩევს, ხალხის ფულია, ხალხმა გადაწყვიტოს, ჩვენ რანაირად ვიცით, თუნდაც თბილისში, ან თუნდაც გურჯაანში. თქვენი სოფლის პრობლემა უკეთეს. ნამდვილად არ ვიცით თქვენზე უკეთეს. ეს 2x2 4. სანამ ასე არ იქნება, ყოველთვის არასწორი იქნება, არ შერჩევა. მიხედავთ იმისა, შეიძლება უკეთეს შეარჩიონ არ უარესი, მაგრამ მაინც ის არ იქნება, რაც ბოლომდე სოფელს სჭირდება. სოფელს უნდა ყავდეს თავის რა. და ეს არის ეს კანონპროექტის საკითხი, ეს უნდა ეხა მე შევიტანე ეს უკვე პარლამენტში და იმედია რომ ამას სერიოზულად განიხილავ, იმიტომ რომ ეს არ არის პარტიული საკითხი, უნდა იყოს არჩეული ყველგან და მეორე დანარჩენი ეხა ამ კონკრეტულ საკითხს მე რა თქმა უნდა ჩვენ მეგობრებთან ერთად დავსვათ ახლა დღეს. როდისღა უნდა დაითესოს ან ხორბალი ეგ უკვე დაგვიანებულია და ყველა მე მგონია რომ სიმიცა და მზესუმზირასაც უკვე ძალიან დაუგვიანდება ეს. ხო, ჯერ ერთი და მეორეც ერთი დაგვიანდა კი ბატონო, მაგრამ ჩვენც რო არა გვაქვს იმის საშუალება რომ ან სალი არ გავიყიდოთ, ან რაღაცა 2 ლარი რო იმაში მისცე, რაღაც რით რა გავაკეთოთ. უმუშევრობა და თანაც პენსია 100 ლარი რა არის? თქვენ როგორც დაგვპირდით, აი ესევე გააგრძელოთ და შეგვისრულოთ ეს მანამდე თქვენი განთავისუფლება მე მგონი ეს თქვენ დაიწყეთ აი რო იტყვიან განადგურებული ნოლიდან დაიწყეთ ეს ყველაფერი და აი დღემდე რო ხალხს მე მაგალითად აი შეიძლება ზოგმა სხვანაირად მიიღოს მაგრამ სანთლით დავდიოდი რომ ავადმყოფისთვის წამალი მიმეცა და დღეს უკვე სინათლე ისია რომ დღეც არის და ღამეც არც წყლით ვართ უკმაყოფილოები სოფლის გამგეობა ისე კარგად იმუშავა გრაფიკშია ხო წყალი წყალის კარგა გვაქვს სინათლეს კარგა გვაქვს გაზის ყველაფერი აი რო იტყვიან ისე ეხლა ისე რომ კომფორტულად რო ყველა ისე ვიყავ კაჭრეთს გზა დამთავრდა აქ რო უკეთებდა კაჭრეთამდე გზა დამთავრდა კი დამთავრდა ხო აი ისე რომ ყველაფრით მადლობლები ვართ მაგრამ აი ერთი პრეტენზია მაქვს ის რომ მე მგონი აი სოფლისთვისაც ეს ძალიან აუცილებელია კაჭრეთში იყო სავადმყოფო და ტერიტორიულად საგარეჯოსთან და გურჯაანთან ისე შორსა ვართ რომ ეს სანამ ავადმყოფს სასწრაფო გამოიძახეს იმ დღეს გახდა კაცი ავად გული შეტევით სანამ აქედან დაურეკეს კაჭრეთმა გურჯაანმა თბილისმა სანამ ნება მისცეს მანამდე ის კაცი მოკვდა. ნება მიცეს რა ნება ჭირდება. აი სასტრაფო რომ მოსულა. სოფელში ხალხი აღარ არის, კაცო. მიგრაციაა. გასულია სოფლიდან ხალხი. ეხლა რაც შეეხება, ესენი როგორ დავაბრუნოთ და როგორ დავამაგროთ. ტრაქტორები კი ბატონო, კარგია. ეხლა იძახიან დახმარება იქნება ახალი მთავრობიდან, ვაუჩერები მივცემთო და სალიერკა იქნება, თესლი იქნება, თუ რამე იქნება. ვის დაუთესოთ, როგორ დაუთესოთ, კაცო? არ გამოდის საქმე. თუ სარწყავი წყალი არ გვექნა, ჩვენ უნდა ვიყვნეთ ღვთის ინაბარას. კომუნისტების დროს ჩვენი სოფელი და 8 სოფელია ამ ზონაში. ყველა სოფელი ირწყვებოდა. სახლებში ყვანდა სარწყავი წყალი შეყვანილი. დღეის მდგომარეობით არსად არ არის. დავთვისამთ, მაგრამ გვალვა გვართმევს ამ მოსავალ და არაფერი აღარ გამოგვდის და იმიტოა მოსახნავი და მოსათესი. ტრაქტორები კი ბატონო არის, საწვავი ცხო კი ბატონო ხელშეწყობა იქნება დეგვეხმაროთ სარწყავი სისტემა აღვადგინოთ როგორმე რამენაირად. აი მე ის სოფლიდან წასული ხალხიც დაბრუნდება უკან და მიწათ მოქმედება მიიხედავს ხალხი და ყველაფერი კარგად იქნება. აი ეგ არის ჩვენი პრობლემა. აქ საწყავი არხები ადრე იყო ხო? კი. თვითდინებით იყო თუ იმით? თვითდინებით. ქვემოდან ივრიდან საკაჩავებლები იყო, ორი საკაჩავებელი და ამ 8 სოფელს უყოლა წამდა ეს წყალი. ეს ტუბოები აღარ არის ხო ახლა? აღარ არის, გავუქმებულია ყველა. წაიღეს. უმაგისოთ არაფერი არ გვეშველება. მოხნამ დავთესამთ, მაგრამ მოსავალ ვერ მივიღებთ და რა აზრი ექნება? მე ვარ ნანიანის საჯარო სკოლის მასწავლებელი. დარიკო თეოდორაშვილი. სკოლისა, რომელიც 2006 წლის 1 იანვრიდან ოპტიმიზირებულია კაჭრეთის საჯარო სკოლასთან. ამ დღიდან დაიწყო სოფლის ახალგაზრდა ოჯახების მიგრაცია.
აი შედეგად მივიღეთ ის, რომ შემცირდა მოსწავლეთა რაოდენობა. რამდენი კილომეტრია კაჭრეთამდე? 3 კილომეტრია სკოლიდან სკოლამდე. ამ მოსწავლეთა რაოდენობის შემცირების მიუხედავად ახალი სასწავლო წელი დავიწყეთ გარემონტებულ შენობაში. რითაც ამიტომ მინდა მადლობა მოგიხადოთ. მთელი სკოლის პედაგოგიური კოლექტივის მოსწავლეთა მშობლთა მშობლების სახელით. მაგრამ გვაქვს პრობლემები. შვენიერი გათბობის სისტემა გაგვიკეთეს, მაგრამ გაზი დღემდე არ გვაქვს. ვფიქრობ, პრობლემა მოგვარებადია. ბატონო პრეზიდენტო, მე არა ვარ ნანიანელი. ვარ მეზობელი სოფლიდან. ჯიმითიდან. ვიცი ჯიმითი. არც გზა გვაქვს. ვიცი, წყალი და გზა რო არ არის, ჯერე გვიცი. არც გაზი გვაქვს. სწორედ იმიტომ ვიცი რო არ არის. წყალი გვაქვს. და თუ გვეშველება რამე. აი ამაზე რაღაც ის აქ მოვასწარეთ და მანდ ვერ მოვასწარეთ. და უდა ეს პროგრამები ჩადებული იყო, გაწერილი იყო წლების მიხედვით და მივყვებოდით სოფელ-სოფელ. მთავრობას ეს ფული უდევს. ერთ-ერთი რაც შეგვიძლია გავაკონტროლოთ, რომ ეს ფული დაგახარჯოთ, იმიტომ რომ ახლა ეგ თავარი ეგ პრობლემაა ახლა. ამჟამად გვაქვს ძალიან წყლის პრობლემა. ჭიქას რო ვრეცხავთ, იმ მეორე ჭიქაში ვასხავთ, რომ ისე ვის ჭიქა გავრეცხოთ მერე. ხო და აი რამენაირად რა ვიცი. ძალიან მადლობთ ჯიმთელის პრობლემა, ვიცი, მართლა ეს არის რა, ჩვენ გქონდა ყოველწლიური ეს ინფრასტრუქტურის პროგრამა, სოფელ მივყვებოდი და ესე მოხდა, რომ აქ ძირითადი ნაწილი დამთავრდა, ჯიმითამდე ვერ მივედი. ვინც დაიწყო ეს, ეხლა გაჩერებულია ის ბიჭი. გაჩერებულია, იმიტომ რომ მთავრობამ უნდა უთხრას, რომ გააგრძელოს. კი, მაგას უნდა კონტროლი. საქმე ის არის, რომ ის ვერ აგრძელებს და სხვადასხვები ხო, როცა ვლაპარაკობთ, რომ ეს ინფრასტრუქტურული პროექტები შეჩერდა არა მხოლოდ დიდი პროექტები, ხა დიდი პროექტები თქვა სიტყვაზე პორტების შენებლობები ან მთელი დიდი კურორტები და რაღაცა ესეთები შეჩერდა, რაც თავარია ეს ყველაზე პირველი შემცვარე სოფლის გაზი, სოფლის წყალი, სოფლის გზა. ეს არის რაც ყველაზე მეტად ხალხს აწუხებს. ეს არ არის არანაირი მთავრობის საკუთრება ეს პროექტები. ხა ერთი მთავრობა აკეთე და იმ მთავრობისგან შევაჩეროთ, აბა რამე არ იყოს აქა და გავჩერდეთ, ხალხი ელოდება ამას. ეგ სკოლამდე მიიყვანა მთავრობამ მიიყვანა გათბობა გაუკეთეს, მიიყვანა გაზი და დარჩა 200 მეტრი. ის 200 მეტრი და ზამთარი უკვე გავიდა. სანამ ესენი არ უყავდნენ სკამების და იმის ამბავს და რაღაცა გავიდა ეს ზამთარი და მე რაღაც უნდა ან გათბობა და ან და 200 მეტრამდე მიყვალე გაზი. რა შუაში აქ პოლიტიკა, რა შუაშია წინა მთავრობა და ახალი მთავრობა უნდა გაკეთდეს. ხალხი ელოდება იმას, რომ ის რაც უკვე ერთი ნაბიჯი გაკეთა, პატარაა დარჩენილი. დაამთავრა ეს პატარა და შეგეტყვიან მადლობა შედაუცილო. და არ მიეწერება ის წინა მთავრობას. ამაზე ხوار მუშაობ, მთავრობები იცვლებიან და ყველა ვიცვლებით და არავინ არ არის გამოკერებული ამ ქვეყანას, მაგრამ ეს დაწყებული საქმეები კი არ უნდა გავაჩეროთ, უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. გაკეთდა ამ სოფელში, შემდეგ სოფელში უნდა გაკეთდეს იგივე. წინავდა შედა უკვე მისულია თითქმის იქ, ხო? ეს ყველაფერი, ეს დიდი პროექტები და ეს ახირებები სააკაშვილების და ის რა ქვია, ეს გავდოთ გვერდზე. პატარა პროექტებს რა უკრათ, სოფლებს რა უკრათ. გასცადებს რა პატარა გზას რა უკრათ, იქ 500 მეტრი დააკდა, 300 მეტრი დააკდა, ზოგადად 1 კილომეტრი, ზოგადად წყალსადენს უნდა დამატებით 200,000 ლარი და დამთავრდება და მთელი სოფელი ამოისუთქებს შვებით. ეს არის მთავარი. ამას უნდა ეხლა დღეს მუშაობა და გაკეთება. ამიტომ ჩვენ მართლა უნდა აი რაღაცნაირად ყველა ერთად მივცეთ ეს განცდა, რომ საქმის ხალხი ელოდება საქმის კეთებას და ხალხს არ აინტერესებს ტელევიზორებში ერთმანეთთან ქიშპობა და ვის უფრო მაგრა მოუგებს ნიშნავს და ვინ უფრო მაგრა იტყვის და უხრა მაგრა უთხრა და უხრა მაგრაობას ეს არ აინტერესებს ხალხს. სოფელში სკოლა რო არის გათბობის გარეშე, სადაც გათბობა დაყენდა, მაგრამ გასაკლია 300 მეტრი რომ მიიყვანო, აი ეგ 100-ჯერ უფრო აინტერესებს ვიდრე თელი ყველა დებატი ერთად აღებული. ეს არის ახლა აი ამის გაგებაა მთავარი. არ შეიძლება ყველაფერი ჩაიხშოს ყველაფერი ისე პოლიტიკურ დებატებში. საჭირო არის ვილაპარაკოთ კი არა, კეთად მოკლედ მოვითათბიროთ, რა უნდა გაკეთდეს ხალხი და გავაკეთოთ რა. ერთმანეთს ქიშპობას ხوار გადავაყოლეთ ამ ქვეყანას. თუ იმად გადააყოლეს ერთმანეთს და ბრძოლა იქ ქვევი დაუშლეს ერთმანეთს, ამ საქმეს ვინ გააკეთებს? ამ პატარა საქმეებს. ეს ყველაფერი ეს უნდა გაახსენოთ არჩევნების წინ. არჩევნებმა ჯერ კიდევ დრო არის და არჩევნების წინ ერთი კვირითადი როგორც ხდება ნორმალ ქვეყანაში გაახსენდება და მე ხალხი გადაწყვეტს და ყოველდღე შეიძლება ამარტო ამაზე ლაპარაკობთ. იმის მაგერად რომ მოდი ახლა თავალებოთ ამას თავით და დავამთავროთ ეს საქმე და ნურავის ჯინას და ქიშპობაზე ვერაფერს ვერ გავაკეთე. ეგ არის და ეგ. მე 5 კლასიდან დავიწყე წერა. მიხეილ, მართლა წერა. აბა დამალა. არა მირვაკა. არა, რა შეგირა. ჯერ ერთი ცხოვრება რატომ არის ქალაქში 70,000 და სოფელში ფულები დახმარების ცხოვრება რატომ არის 2008 წლიდან პოლუსი მაძლევია და
აგენტი რომ მოვიდა 64440 ქულა ჩამიწერე და აი შარშან კიდე 66000 აჩიკები ხო 940. ხო და აი ეს ჩამიწერე როცა ოჯახს ვერაფერი შევმატე გამარჯობათ როგორ წანდებით? ეხლა გამოგიარეთ და ვეღარ მოგეცხოვთ. გამარჯობათ. როგორ წანდებთ? კარგად, როგორ შენგენოთ. აი წე კლუბში შევხვდით თქვენ სოფლელებს და გავარჯობთ. აბა გამარჯობა მიშა.